სულ ცოტა ხანში ყაზბეგში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი მდგრადი სიმძლავრის დარიალი ჰესი უნდა გაიხსნას. ენერგო უსაფრთხოების და ენერგო დამოუკიდებლობის გასაძლიერებლად სტრატეგიულად მნიშვნელოვან ობიექტს პრემიერი მთავრობის წევრებთან ერთად გახსნის. თამარ წიკლაურია დეტალებით მომამბეს პირდაპირ ეთერში. თამარ გისმენთ. Ях ჩვენ ახლა ვიმყოფები დარიალი ჰესის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ცოტა ხანში ელოდებიან საქართველოს პრემიერ-მინისტრის მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად და რამდენიმე წუთში არის დაგეგმილი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე მდგრადი სიმძლავრის ჰესის გახსნის ოფიციალური ცერემონია. გახსნის ოფიციალურ ცერემონიალზე აქ მოსულ სტუმრებს სიტყვით მიმართავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ასევე სიტყვით მიმართავს ენერგეტიკის მინისტრი კახაკალაძე. გარდა ამისა აქ იმყოფებიან ინვესტორი, კომპანიების წარმომადგენლები. დარიალი ჰესის მდგრადი სიმძლავრე 8 მეგავატს შეადგენს. რაც შეეხება მის საინვესტიციო ღირებულებას, მისი საინვესტიციო ღირებულება 125 მილიონი დოლარია და წლის განმავლობაში გეგმიურად დარიალი ჰესი გამოიმუშავებს 500 მილიონ კილოვატ-საათ ენერგიას. დარიალის ჰიდროელექტროსადგური თავის დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არის ყველაზე მძრავალი ჰიდროელექტროსადგური. მისი სიმძლავრე წარმოადგენს 108 მეგავატს, ხოლო გამომუშავება 500 მილიონ კილოვატ-საათს. ეს არის დაახლოებით 5% მთლიანად საქართველოს მოხმარების. შევიმუშავეთ დევდორაგზე წინასწარი გაფრთხილების სისტემა და რამდენიმე წუთით ადრე სტიქიის შესახებ მაღალიხმოვანი სიგნალი საშუალებას მიცემს აქ მყოფ ადამიანებს გაფრთხილდნენ. უსაფრთხოების ზომებიც მაქსიმალურ დონეზე აყვანილი. აქ გარემოს დაცვის სამინისტროს მუშაობს, სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურები მუშაობს, მონიტორინგი მიმდინარეობს მუდმივი და მონიტორინგი იქნება ასევე სხვაგანაც, სხვა ადგილებშიც, იქ სადაც ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, იმიტომ რომ ჩვენთვის უსაფრთხოება არის პირველი პრიორიტეტი. დარიალ ჰესის პროექტის შესახებ მემორანდუმი ოფიციალურად 2011 წელს გაფორმდა, მისი მშენებლობა კი 2012 წელს დაიწყო და 2016 წელს დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთში დაიწყება ოფიციალურად დარიალ ჰესის გახსნის ცერემონია. თამარ, მადლობა. მოამბეს პირდაპირ ეთერში თამარ წიკლაური საუბრობდა.